რა შეიძლება იყოს მოგერიებისთვის აუცილებლად დასაგეგმი პოლიტიკა, იმიტომ რომ თავრობის ხელთ არის მთელი შტო სახელისუფლებო პროპაგანდის მორჩილი ეგრეთ წოდებული მედიის, ხომ, რომელიც კადრულობს ყველაფერს, რაც კი შეიძლება და არც კი შეიძლება წარმოიდგინოს, რა ვიცი, რიგითმა მოქალაქემ, რას უგეგმავენ მას, როგორც ნამდვილია რაღაც ისე უშვერენ თან მათ აი ამ პროპაგანდისულ გზანებს. ამ პროცესში რა შეიძლება იყოს გეგმა, რომელიც მოძრაობამ შეიძლება დაახვედროს ამ პროცესს? პირველ რიგში მე ბატონ დავით დავით ახმები ამ წაღანაჟღერებულ აზრში, რომ აუცილებელი არის ამ პროცესში ჩვენ რაღაცნაირად ეს ემოციები რთულია მესმის, მაგრამ ემოციები ცოტა გვერდზე გადავდოთ და ჩვენი ნიჰილიზმიც, ბრაზიც მათ შორის და ზედმეტი ოპტიმიზმიც არ მივცეთ ამ ემოციებს, მოკლედ წარმართონ ჩვენი რაციონალური ფიქრი. და რაციონალური ფიქრი პირველ რიგში საჭირო არის იმისთვის, რომ გავიაზროთ რამდენად მძიმე მდგომარეობაში ვართ. მართლაც ჩვენ როდესაც გამოსავლებზე მსჯელობთ, აი რა შეიძლება ამ ექვს თვეში არსებითი გამოსავალი იყოს, არსებითი წინ წასასვლელი გზა იყოს, რეალურად ბევრი არჩევანი არ არის აქ ობიექტურად რომ თქვა. თუმცა ცხადია, ეს არნიშნავს იმას, რომ გამოუვალი მდგომარეობაა, ჩიხური მდგომარეობა, უბრალოდ ვითარების სირთულის გააზრება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სწორი ნაბიჯები გადაიდგას შემდეგ. ჩემთვის მთავარი სწორი ნაბიჯი არის ის, რომ ეს უნდა იყოს უპირობოდ მშვიდობიანი მოქმედება და უპირობოდ არაძალადობრივი პროტესტი. და პროტესტის შინაარსი უნდა იყოს არა თქვა რაიმე პარტიული ინტერესებით წარმართული, არამედ საერთო ეროვნული ღირებულებების ირგვლივ გაერთიანება. შესაძლებელია. მე მგონია, რომ შესაძლებელია. ეროვნული მოძრაობის შე. მე მგონია, რომ შესაძლებელია და 20 ივნისის აქციამ ეს უკვე გვაჩვენა. 20 ივნისის აქციაზე, როგორც უკვე ითქვა, ბევრი ისეთი ჯგუფი იყო იქ, ვისაც მანამდე ერთმანეთის არ ვიცი, არათუ გამარჯვების თქმა შეიძლება დაანახოთ არ უნდა და ძალიან დიდი დაყოფა იყო. ესეთი დაყოფას და ესეთი ატომიზებული საზოგადოების შენებაც ამ რეჟიმის ძალიან კარგად გააზრებული სტრატეგია არის, რომ მაქსიმალურად დიდი უნდობლობა იყოს დათესილი სხვადასხვა ჯგუფებს შორის. მათ შორის ეს უნდობლობა არ არის პარტიებს შორის მხოლოდ, ხომ? ჩვენი საზოგადოებაც დღეს სამწუხაროდ არის დაყოფილი რაც არარსებითი საკითხების ირგვლივ არის გახლიჩილი და ამიტომაც ჩვენ გვიჭირს თავარი ფუნდამენტური იდეების ირგვლივ გაერთიანება, მაგრამ ჩემთვის 20 ივნისის აქცია თავარი ღირებულება ამ აქციის სწორედ ეს იყო, რომ რაღაცნაირად აქ გამოიკვეთა პირველად ესეთი დიდი რესურსი გაერთიანების. მე მგონია, რომ შემდეგი აქციების თუ ნებისმიერი ნაბიჯი, აი ზუსტად ამ იდეებით უნდა იყოს ნასაზრდოები და ამ რაღაცნაირად მეთოდზე უნდა იყოს დაყრდნობილი. და კიდევ ერთი, როცა ჩვენ საუბრობთ რაღაც მშვიდობიან სამოქალაქო პროტესტ ძიან მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის მოხდაზე, მინდა ყველა მოქალაქემ გაიაზროს ეს, რომ აქციების ორგანიზება, ან თქვა სამოქალაქო პროტესტის წარმართვა, არავის პროფესიული ვალდებულება თუ არავის რაღაცნაირი მოქალაქეობრივი იმთავითი ვალდებულება არ არის. ეგ სპეციალობა არ არსებობს ნამდვილად. და როცა ჩვენ საუბრობთ პროტესტზე, ხო, ამაში მონაწილეობა, ამ საკითხზე პოზიციის დაფიქსირება და ამისთვის მოქალაქეობრივი ვალის მოხდა ევალებათ, როგორც არ ვიცი, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, მედია წარმომადგენლებს, ისევე მაგალითად საჯარო სამსახურის მოხელეებს, ხო, ისე კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს. ეს მგონია, რომ ყოველას მოვალეობა არის, არ შეიძლება ესეთი საკითხები, რა გამოწვევის წინაშე ჩვენ ვართ, რაღაცნაირად მივანდოთ მხოლოდ ან ერთ თაობას, ან ერთი პროფესიის ადამიანებს, ერთი სექტორის წარმომადგენლებს. ეს მართლა უნდა იყოს ყოველას მხრიდან გააზრებული, რომ სინამდვილეში ამით ჩვენი რაღაცნაირად სასიცოცხლო ინტერესები წყდება. და მათ შორის ქართული ოცნების, არ ვიცი, მხარდამჭერებსაც, ხო, აი ეს ადამიანები, რომლებიც ამ ნაბიჯებს, ხელისუფლების ამ მოქმედებებს ითმენენ, ხო, მათ და ქართული ოცნების ლიდერებსაც მათ შორის და ამ ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, მათ პირველ რიგში უნდა ეშინოდეთ არა პოლიტიკური ოპონენტების, ან ამ გაბრაზებული საზოგადოების, მათ უნდა ეშინოდეთ საკუთარი ახლობლების, ოჯახის წევრების, შვილების იმ შედეგების, იმ ძიმე შედეგების გამო, რომელსაც ეს ქვეყანა იხილავს.